გამარჯობა მეგობრებო, როგორ ხარ დღეს? ხმა მომეცი. მოგესალმებით გამა მატრიქსის ოფიციალურ აწონვების ცერემონიაზე და რა ხდება? აწონვების ცერემონიაზე და face-off-ებზე. ჩვენ გველის 9 ბრძოლა, რომელსაც დააგვირგვინებს Main event-ი, სადაც იოსებ ბენაშვილი გურამ ვენუმ სულაბერიძესთან გაიზიარებს რინგს. ასევე მამია ლაზიმე მიშიში დაუპირისპირდება ზვიად მუკვანს და ჩვენი ივენთი გამა მატრიქსი დაგვირგვინდება ქართულ-თურქული დაპირისპირებით, სადაც ნიკა ნოზაძე აჰმედ კან ჰოშგორთან გაიზიარებს რინგს შიშველ მუშტებზე საჩემპიონო ბრძოლა გველის. შეგახსენებთ საჩემპიონო ბრძოლები ჩვენთან 5 რაუნდიანია. აბა მზად ვართ ოფიციალური face-off-ისთვის. რა თქმა უნდა, იმის გარდა რომ დავაანონსე რაჭყუბები გველის, მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ ყველას, ვინც იმყოფებით აქ დღეს. აპლოდისმენტები დაუთმოთ ჩვენ თავებს. უღრმესი მადლობა გამა ტივიზე მყოფ ონლაინ მაყურებელს და რა თქმა უნდა ყველას დიდი მადლობა ვინც მოყვება ჩვენს სოციალურ ქსელებში. ასევე დიდი მადლობა მინდა გადავუხადოთ ჩვენს პარტნიორებს, ჩვენს გენერალურ სპონსორს Leaderbets, ჩვენ მხარდამჭერს კომპანიას ახალ ხედვას და Nemiros. აპლოდისმენტები დაუთმოთ ჩვენ მხარდამჭერებს, გთხოვთ. და მე აღარ გავწელავ. გადავიდეთ პირველ ბრძოლაზე, რომელიც ჩატარდება 61 კილოგრამ წონით კატეგორიაში. და პირველი მე მინდა ვიხმო დღეს სასწორთან და არა რინგზე ზაქრო გიგაური. ზაქრომ დაგვიფიქსირა 60 კილოგრამი და 500 გრამი. წონა ჩაბარებულია წარმატებულად. ზაქროსთან რინგს იზიარებს გიორგი შალამბერიძე. გიორგი გვიფიქსირებს 62 კილოგრამს და 500 გრამს. წონა ჩაბარებულია, თუმცა დარღვევით. აღსანიშნავია ლეგიტიმური დარღვევით. გიორგი შალამბერიძე, ზაქრო გიგაური. კაი ფორმაში არიან ბიჭები, შეგვიძლია ამის ხილვა. შემდეგი ბრძოლა ჩატარდება 70 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში. და პირველი ვისაც მინდა ვუხმო საბა ჩიჩიკოშვილი. საბა გვიფიქსირებს 68 კილოგრამს, წონა არის ჩაბარებული საბასით. საბას მეტოქე სანდრო გოგიაშვილი. სპორტსმენი გვიფიქსირებს 69 კილოგრამს და 900 გრამს, წონა ჩაბარებულია. მაშასე მეგობრებო, სერიოზული ჯახი გველის წინ სანდრო გოგიაშვილი, საბა ჭიჭიკოშვილის წინააღმდეგ. თვალი არ დაახამხამოთ. ეს ბიჭები შესანიშნავ ფორმაში არიან. კაი მუხტიც მოყვებათ. სანდრო გოგიაშვილი, საბა ჭიჭიკოშვილი. გადავიდეთ მესამე ბრძოლაზე. ეს ბრძოლა შედგება 70 კილოგრამამდე. და პირველი მინდა ვიხმო გიორგი მახარაშვილი.
გიორგი გვიფიქსირებს ზუსტად 70 კილოგრამს. წონა ჩაბარებულია წარმატებულად. გიორგის მეტოქე დიმიტრი ვახტანგიშვილი. დიმიტრი გვიფიქსირებს 72 კილოგრამს და 300 გრამს. წონა დარღვევით, თუმცა ლეგიტიმური დარღვევით ჩაბარებულია. ჩვენს მაყურებლის საყურადღებოდ კი მოგახსენებთ, რომ დიმიტრი ვახტანგიშვილი დაიწყებს სამივე რაუნდს მინუს ქულით. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები დაუთმოთ ბიჭებს. გიორგი მახარაშვილი, დიმიტრი ვახტანგიშვილი. ვახტანგაძე, ბოდიშით. მაშინ სწორად მითქვი. გადავიდეთ რიგით მეოთხე ბრძოლაზე. ცოტა ბედბლადი გაუშვა ამ სპორტსმენმა ამ დაპირისპირებაში და მე მინდა ვიხმო, რითიც ეს ბრძოლა კიდევ უფრო საინტერესო გახადა. საბა მუფასა ბუცხრიკიძე. ეს ბრძოლა შედგება 77 კილოგრამ წონით კატეგორიაში და საბამ დაგვიფიქსირა 75 კილოგრამი და 300 გრამი. წონა წარმატებითაა ჩაბარებული. საბას მეტოქე გურა ცაცია კვარაცხელია. გურამი გვიფიქსირებს 76 კილოგრამს და 900 გრამს. წონა წარმატებითაა ჩაბარებული. გურამ კვარაცხელია. საბა ბუცხრიკიძე. ჩუსტი დამუხრება მაგარი. შემდეგი ბრძოლა შედგება 61 კილოგრამამდე. მე მინდა ვიხმო, უკვე როგორც კონფერენციაზე ვთქვი, ამ კაცმა თავი მოგვანატრა. ნოდარ ხოტენაშვილი. ხოტენა გვიფიქსირებს 60 კილოგრამს ზუსტად. და ხოტენას მეტოქე მებრძოლი თურქეთიდან ოსტას ჩანბერგი. ოსტაშ გვიფიქსირებს 57 კილოგრამს და 300 გრამს. წონა ჩაბარებულია. მაშასე ოსტას ცანბერგი ნოდარ ხოტენაშვილი მეგობრებო. აპლოდისმენტებით გავაცილოთ ბიჭები. შემდეგი ბრძოლა 61 კილოგრამამდე. და პირველი მინდა ვიხმო, ამ კაცმა სულ რაღაც 2 თვის წინ შემოდგა გამას რინგზე ფეხი და ვეღარ ჩერდება. სუჩხუბი წყურია. თედო როგავა. თედოს წონა 60 კილოგრამი და 800 გრამი. წონა ჩაბარებულია წარმატებულად. თედოს მეტოქე ნიკა ტორნადო მაღლაფერიძე. ნიკამ დაგვიფიქსირა 60 კილოგრამი და 600 გრამი. წონა წარმატებითაა ჩაბარებული.
ნიკა მაღლაფერიძე, თედოროგავა, სერიოზული ჯახი გველის მეგობრებო, თვალი არ დავახამხამოთ. გავაცილოთ აპლოდისმენტებით მებრძოლები. და გადავიდეთ co-main event-ის ბრძოლებზე. 66 კილოგრამამდე არის ეს ბრძოლა ამ კატეგორიაში, თუმცა ჩემი აბნევაც უბრალოდ არ მოხდა. მე მინდა ვიხმო გურამ ვენომ სულაბერიძე. გურამი გვიფიქსირებს 67 კილოგრამს. წონა ჩაბარებულია, თუმცა ლეგიტიმური დარღვევით. გიორგის მეტოქე, იოსებ ბენაშვილი. იოსები გვიფიქსირებს ასევე ანალოგიურად 67 კილოგრამს. იგივენაირად წონა ოდნავ დარღვეულია, თუმცა ბარი-ბარში ხარ. იოსებ ბენაშვილი, გურამ ვენომ სულაბერიძე. ატომური იარაღია გადატენილი გამას co-main event-ზე. და გაისვრიან ეს ბიჭები. მზად იყავით. უბრალოდ მზად იყავით. შემდეგი ბრძოლა ჩატარდება 77 კილოგრამამდე. და პირველი ვინც მინდა ვიხმო ზვიად მუგვანი. ზვიადი გვიფიქსირებს 76 კილოგრამს და 200 გრამს. წონა ზაპასითაა ჩაბარებული. ზვიადის მეტოქე, მებრძოლი ბათუმიდან, ლაზი, მამია, მემიშიში მეგობრებო. მამია გვიფიქსირებს 77 კილოგრამს და 100 გრამს. წონა ჩაბარებულია. მაშასე მეგობრებო, ზვიად მუგვანი, მამია მემიშისის წინააღმდეგ, უკვე ხვალ ჩვენს რინგზე და გამატივიზე მხოლოდ მამია მემიშიში, ზვია მუგვანის წინააღმდეგ. აპლოდისმენტები გთხოვთ. და ასე თითქოს და შეუმჩნევლად მივეპარეთ საკამრე ბრძოლას. აწიე მაღლა ჩვენი კამარი როგორც შეფერის. მაშასე ეს ბრძოლა შედგება 84 კილოგრამში. არის საჩემპიონო 5 რაუნდიანი და შიშველ მუშტებზე როგორც ჩვენს საჩემპიონო ბრძოლებს შეფერის. და მე მინდა ვიხმო აჰმედ კან ჰოჟგორ. აჰმედი გვიფიქსირებს 83 კილოგრამს და 900 გრამს. წონა ჩაბარებულია. აჰმედთან ჩვენს 8 კუთხა რინგს უკვე ხვალ საჩემპიონო ბრძოლაში გაიზიარებს ნიკა ნოზაძე. ნიკა გვიფიქსირებს 83 კილოგრამს და 800 გრამს. წონა წარმატებითაა ჩაბარებული. მაშასე მოგებრებო, კიდევ ერთხელ საჩემპიონო ბრძოლაში უკვე ხვალ გამას ფაით ჰოლში შეხვდებიან აჰმედ კან ჰოჟგორ, ნიკა ნოზაძე. აპლოდისმენტები დაუთმოთ მებრძოლებს და გულმოთმინებით დაველოდოთ ხვალინდელ დღეს. გამა მატრიქს იწყება.
don't even know what it costs. Yeah, I hit the ground and it go